არასამთავრობო ორგანიზაციამ პოსტერუმ ქუთაისი მორიგი აქტივობა ამჯერად ბავშვთა დაცვის დღესთან დაკავშირებით განახორციელა. აქციაში გასართობი ცენტრი კოკორიკოც შეერთო და მათ ერთობლივად ბავშვთა სოფლის აღსაზრდელებს ერთი მხიარული დღე აჩუქეს. ცენტრში ბავშვებისთვის გასართობი პროგრამა მოეწყო. ანიმატორებმა პატარების მხიარულ განწყობაზე იზრუნეს და მსგავსი აქტივობების აუცილებლობაზეც გაამახვილა ყურადღება. კოკორიკომ ბავშვთა გასართობა ცენტრმა და პოსტერუმ ქუთაისმა ერთობლივი ძალებით გადავწყვიტეთ, რომ დღევანდელ დღეს ბავშვებს ერთი დღე გაულამაზოთ და მივცეთ მათ ცხოვრებას უფრო მეტი სიხალისე და უფრო მეტი მოტივაცია მომავალი ცხოვრებისათვის. ეს არის ჩვენთვის ძალიან კარგი და დადებითი იმისათვის, რომ მომავალი თაობა უფრო და უფრო წარმატებული და განათლებული აღიზარდოს. ყველა სულოცა ბავშვთა დაცვის დღეს, ბავშვები ესენი არიან ჩვენი მომავალი. ფიქრობ, განსაკუთრებულ მზრუნველობას საჭიროებენ, მზრუნველობა მოკლებული ბავშვები, ამიტომ პოსტერუმ ქუთაისმა გასართობ ცენტრი კოკორიკოსთან თანადგომით მოუწყოთ ერთი ლამაზი დღე ბავშვთა სოფლის აღსაზრდელებს. ეს დღე ჩვენთვის კარგი არის. ძალიან ბედნიერი ვარ, როცა ასეთი ბედნიერი დღე გაგუთენდეს და ყველას წარმატებას უსურვებ. დიდი მადლობა მინდა გითხრათ ყველას ამ საუკეთესო დღესათვის. როგორი განწყობა და როგორი პრობა? ძალიან რა თქმა უნდა კარგი.